Ქვენიც რომ ზურაბა დაიშუთან პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის განყოფილებას აქვს შეკითხვები ქართულ ბანკის გაკოტრების სქემის შემუშავების ამ სქემის განხორციელების ხელმძღვანელობასთან დაკავშირებით და ამ შეკითხვებზე რა თქმა უნდა თუ ჩამოვა ბატონმა ზურაბმა უნდა გასცეს პასუხი. მე მას დიდი მოუთმენლობით ველოდები საქართველოში რომ გავიგონო ის პასუხები, რაც მე შეიძლება შეგვითხოვო. Da, Vakhtang Khmaladze Umerkos დღეს მიძინარი ვანეში მოგანაცხადა რომ Vakhtang Khmaladze იქნება პრეზიდენტობის კანდიდატი. თქვენი მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ბატონ ვახტანგს და კოალიცია გადაწყვეტს. მე ბატონის საყვარელისგან ამგვარი ბავშვური მიდგომა გამიკვირდა, მიუხედავად იმისა რომ ის იყო прокуратурის მუშაკი და ერთ-ერთი იურისტი წამყვანი ამ ქვეყნის წინახელისუფლების პირობებში, მისგან კანონის ამგვარი უხეში დარღვევა და დაუცველობა და პირდაპირ უპატივცემულობა გამიკვირდა. ამას ვამბობ გულახდილად. თუმცა არის რა თქმა უნდა გამოსწორების შესაძლებლობა, ის დაბარება რჩება ძალაში და როგორც კანონი ამბობს, ის უნდა გამოცხადდეს, მიუხედავად იმისა, რომ დეპუტატია მოწმის სახით. Dacă რადგან მასთან არსებობს შეკითხვა. Tu ar gămoțxada წარმდებობით რა? Tu ar gămoțxada, ar gămoțxadebas moulit mere da jerjerobit velodebit gulmouli.